მეგობრები, გამზადებავ შვები, ჩალაგი ბარგი, დასვენე ფეხები, არაირჩიო მოკლე გზა, აირჩიე ის, რომელიც საინტერესო. Reminds me to play with you, girl. See the sunshine in your hair. Და სანამ ქალაქიდან გახვალ, არ დაგავიწყდეს შეიძინო ალდაგის ერთდღიანი გზის დაზღვევა. Play with you. იმზავრე მშვიდად მოგზაურობის მოყვარულო. Play with you. შენი გზა დაზღვეულია ალდაგში.